მოგესალმებით, ერთგულო მაყურებლებო, დაგიბრუნდით ისევ ეთერში ვართ, გადაცემით სპეციალური ეთერი. მე წამყვანი ლალი მაისურაძე გახლავართ და როგორც ყოველთვის ჩვენი სტუმარი, უკვე სტუმარი აღარ. სტუმარი. მუდმივი თანაწამყვანი ბატონი პაატა აბულაძე. მოგესალმებით. გამარჯობა. ბატონო პაატა, ძალიან ძნელია, ჯერ მინდა კარგი ამბით დავიწყოთ რა. მინდა მოგილოცოთ, შვილი გავიგე რომ შვილი შეგეძინათ და ჯანმრთელი ბედნიერი გაგეზარდოთ. ძალიან ის არის სასიხარულო ამბავია და ნამდვილად. დიდი მადლობა. ისე სხვათა შორის, რო ეხლა მე ჩემ შვილიშვილთან არა ვარ, ეს არის მამუკა დინარაძის დამსახურება. რავი, ეგ კალაძე გადაეკიდნენ ერთმანეთს და ადგეს და მე მომხსნეს სამსახურიდან. ჩემზე იყარა ჯავრი დინარაძემ. აბა, თორე ეხლა რატო ეხლა მე აი ხო წამდა ეხლა ჩემ გულში ეხლა რა ტრიალებს, ხო? შვილი შეგეძინა. ეხლა რა უნდოდა იქ ჩასვლას, ხო? მაგრამ აი ესეც ხდება ცხოვრებაში. დიდი ხანია ეს, რაც სამსახურიდან მოგხსნეს თქვენ? ნოემბერში. ნოემბერში. ხო, რა ვიცი, აეკიდნენ ერთმანეთს, ხო იცი რომ ამბობენ, ჩვენ ერთი მყარი გუნდი ვართ, ისე თქვენ გაგიხმართ ეგ. თქვენზე იყარეს ჯარი. ჩემზე ადგეს, ვითომ არა და კალაძესთან ურთიერთობა როგორ, რა ვიცი, წელიწადი გავიდა ორჯერ ვნახე. ისეთ გასვენებაში. ეგ ძალიან წავიდა და მე ვითომ კალაძეს ცუდი გავუკეთა რა, ადგე და მე მომხსნეს რა. გამწარა ვითომ. რა ვითომ რა ვი პატარა ხალხი რა. კი, როგორც ყოველთვის ხდება ხო. რა ვიცი, ცხოვრება წინაა კაცო, რა ვი, ვინ სად შეხვდებით, რო სულ ეგრე არ იქნება კაცო. როგორც არის. დიდი მადლობა. ლუკა აბულაძე. ხო თან ხო, მთელი საქართველო, მთელი რუსეთი მე უნდა სასახელო ბიჭი გაგიზარდოთ დიდი მადლობა. დარწმუნებული ვარ, რომ გაიზრდება სასახელო ბიჭი. მაგასაც სამხედროს გავხსნი. სულ ყველა სამხედრო. სულ ყველა სამხედრო მყავს. შვილი, ის უფროსი ვინც არის, ისაც სუვოროვში ვსწავლობ. ნეტა ისეთ დროში ვიცხოვროთ, რომ საერთოდ ომი არ იყოს და სამხედრო პირი არავინ არ იყოს და იყოს სულ სამშვიდობო პროფესიები, კარგი იქნებოდა. ყველაზე სამშვიდობო, ყველაზე ჰუმანური პროფესიაა სამხედრო, დამიჯერეთ. აი თქვენ ნებისმიერმა პროფესიულმა ადამიანმა, დამლაგებელმა პოლიციელმა, პროკურორმა, პრემიერმა, რავი, აი ნებისმიერმა რომ მშვიდად იცხოვროთ, სამხედროზე გადის თქვენი სიმშვიდე. ჩემი სიცოცხლით ფასად გადის. ამას დიდი ჰუმანურობა რა გინდათ? რა თქმა უნდა, მაგრამ თუ ომები არ იქნება და მშვიდობა იქნება, ეს პროფესია აღარც დაგვჭირდება. მაგრამ ეს რომ აბსურდია, ხო, ვიცით უკვე რომ ამას ვერ მივაღწევთ და ნუ სხვა გზა არ არის. დავიწყოთ. დავიწყოთ გადაცემა და არ შეიძლება რომ არ ვახსენოთ, რომ გარდაიცვალა პატრიარქი. მინდა სამძიმარი ვუთხრა საქართველოს მოსახლეობას და მინდა კიდევ პარალელურად კითხვა დავსვა, რომ პატრიარქის ავტორიტეტი ათწლეულების განმავლობაში ქვეყნის სტაბილურობის ერთ-ერთი მთავარი გარანტი იყო. და ხედავთ თუ არა საფრთხეს, რომ გამწვავდეს შიდა დაპირისპირება. და არჩევნებში, აი ამ შემდეგი არჩევნებში, პატრიარქის არჩევნებში თუ უნდა ღებულობდეს მონაწილეობას მოსახლეობა. აი ეს ორ კითხვას ერთად დაგისვამთ. პირველი, მე უსამძიმრებ მთელ საქართველოს, ასევე ულოცავ, რომ ერთი ზეციურ საქართველოში კიდევ ერთი პატრიარქი შეემატა საქართველოზე მლოცველი და ჩვენზე ჩვენი მომავალი თაობაზე მლოცველი და ასევე მინდა ქრისტიანულ სამყაროს მიუსამძიმრო. საქართველოს მისი უწმინდესობა ილია მეორე არ იყო მარტო საქართველოს პატრიარქი, ის საქრისტიანო და საერთოდ მორწმუნე სამყაროს ძალიან დიდი ავტორიტეტი იყო. და ასევე მინდა მადლობა უთხრა ჩვენ მუსლიმ ძმებს, რომ მათ გადადეს, ნახეთ, გადადეს ზეიმი გადადეს, თავისი ზეიმი გადადეს ჩვენი პატრიარქის და რა ვიცი, ადამიანური მადლობა მათ ამისთვის. ეს ძალიან დიდი რამე ღირს რა. აი ეს არის ჩვენი პატრიარქის ისა. რაც მე ვნახე, მე ვიყავი ზუსტად 6 საათი ვიდექი და რა ვნახე მე იქ? მე იქ ვნახე ტრადიციული სამყარო. მე იქ ვნახე არა ტელევიზიის სამყარო, არამედ ტრადიციული სამყარო, ტრადიციული ქართული ვნახე, ქართული ცივილიზაცია ვნახე. 6 საათის განმავლობაში იქვე ორგანიზებულად ვიღაცა შეიქნებოდნენ მამაკაცები თუ ქალბატონები დაიწყებდნენ გალობას. გზაში, აი სანამ იქ ავიდოდით. ვიღაცა იქიდან შემოუძახებდა ღმერთი არის ჩვენთან. ბიჭო, აი ესე უყურებდი და პირველად ვნახე 34 წლის განმავლობაში ამდენი ქართველი ერთად და ერთმანეთს ესე ეფერებოდნენ. ყველა ერთმანეთის ნათესავი. ბავშვებიანებს ატარებდნენ, მოხუცებულებებს ატარებდნენ. იქიდან ფაჯრებიდან წყალი 24 შვიდი, როგორც იტყვიან ხოლმე. თვითორგანიზებით. აი ეს სამყარო, რასაც მე ვამბობ, ეს არის ჩემი სამყარო. ეს არ არის ხელისუფლების სამყარო. უნდოდა შეეზილა ხელისუფლებას ეგ სამყარო. ქონდა გამოიყენა კიდე ხელისუფლება. მცდელობა ქონდა, უკვე ლალი მცდელობა ქონდა. ძალიან დიდი მცდელობა ქონდა, რომ ეს შეეზილა ეს ყველაფერი, არ გამოვა, რომ ვეუბნები, რომ ვერ მოატყუებ ხალხს. რატო იცი, შენ თუ შიგნით არა ხარ ქართულ ცივილიზაციაში, ქართულ მეხსიერებაში არა ხარ, აი ჩანს რომ იგონებ რა, აი სულ რო შენი აი თავგადაკლული მომხრე იყო, აი მაინც ჩანს რომ ნიტოა რა, აი არ გამოგივიდა, მერე წიჟოლი ისა მძიმე არტილერიაც ჩართეს, იქ სიტყვებითაც არ გამოვიდა ეგ. ობახიძის შვილების კადრები დაიდო, რომ არა, უკვე პერსონალურად არავის არ ვეხები. მე ვეუბნები ხელისუფლებას ერთად აღებულს და იმ სამყაროს, რომელიც მივიდა თავისი ისტორიულად, ეს იყო ისტორიული, აი ისტორიის გაღვიძება იყო რა, აი იმ სამყაროს გაღვიძება იყო, რომელიც კატეგორიულად ეწინააღმდეგება აი იმ ხელისუფლებას, მის იდეოლოგიას. ანუ აი ეს ეპშტეინურ იდეოლოგიას რო ჩვენ იქ მივდივართ. ანუ იქ სულ სხვა რამე იყო. იქ იყო ქართული ტრადიციული ისტორიული 1700 წლიანი ქრისტიანულის გამოძახილი. იქ არავინ არავის წინააღმდეგი არ იყო. იქ არავინ არავის არ უნდოდა თავის გამოჩენა, რომ აი არა, ვინც ეს დაიწყო, იმდენად ცუდად გამოუვიდათ ლალი, რომ აი ესე მეორედ ახლა სურვილი აღარ მქონდა იქ მისვლის. აი იქ უკვე გადააქციეს, მცდელობა ქონდათ, გადაექციათ პოლიტიკურ და მერე რაღაცნაირად მოკლედ ვერ გამოუვიდათ ეს ფოკუსი. მერე კიდე დიდი საშინელება ჩაიდინეს, ყველაზე დიდი საშინელება, რომ უყურე, რუსეთზე არ გადავდივარ, მაგრამ როცა შენ დგეხარ და იქ დგას ბელარუსის საპატრიარქო, იქ დგას რუსეთის საპატრიარქო, იქვე დგას 5 მეტრაში რუსეთის პრეზიდენტის მრჩეველი. დგეხარ სიას კითხულობ, შენ მამაძაღლო შენა, ყველა ჩამოყარე და გვერდზე გიდგას კაცი, რომლისგანაც დღემდე სული გიდგათ ამ ქვეყანას, დღემდე სული უდგას, გინდ ეკონომიკურად, გინდ უსაფრთხოებით, ხო? დღემდე სული გიდგათ და იმას არ ასახელებთ, რატო იცი? იქაც კი ეპშტეინიზმი შეიტანეთ ეკლესიაში. პატრონს ხო, ანუ ჩამომიყვანეთ. ეხლა მოდი პირდაპირ ვთქვათ, ვინ არის მსოფლიო პატრიარქი? ბეთლომე რო დაირქვა. ეს არის თურქეთის სპეცსამსახურების წოდებით კაპიტანი, რომელიც მსახურობდა თურქეთის თავდაცვის სამინისტროში. ეს ის პატრიარქია, მსოფლიო პატრიარქი, რომელმაც ტომასი გააკეთა უკრაინის ეკლესია გახლიჩა შუაში. პლუს ამას, მაგის მერე დაიწყო, რომ კიევ-პეჩორსკი ლავრის ყველა სიწმინდეები რაც იყო ბრიტანეთში გადაიტანეს, სანამ ბრიტანეთი მაგას დააბრუნებს, იქამდე არაფერი არ ეთქია ჩემ ოჯახს პირველ რიგში. მღვდლები დახვრიტეს, მღვდლები სცემეს, მეუფეები ციხეში ჩააჯინეს და შექმნეს ახალი რაღაცა. აი ამ მსოფლიო პატრიარქზე მაქვს ლაპარაკი რა, აქ რო ჩამომიყვანეს. და რომელიც მერე იმ დროს ჩვენს პატრიარქს აძალებდა, პირდაპირი გაგებით, აი პირდაპირი გაგებით, აძალებდა ეღიარებინა ის ტომასი, გაიხსენეთ, ხო არ ვიტყუები, კადრებიც არის, კაცო. ამ პატრიარქმა თავისი აგენტურული ხელმძღვანელებით ჩართეს ჩვენი აგენტურა, ეს სოდომიტები, აქ რუსთაველზე რო დაბოდიალობენ და დაიწყო პატრიარქზე ზეწოლა, გაიხსენეთ. აი ეს მსოფლიო ბრჭყალებში, მსოფლიო პატრიარქი ჩამომიყვანეს აქა. უფრო მეც გეტყვი, ბოლო მსოფლიო კრებაზე ხუთმა სახელმწიფომ უარი განაცხადა იქ მისვლაზე, ამ მსოფლიო კრებაზე. ორმა პროტესტის ნიშნად ადგა და დატოვა მსოფლიო კრება, ამიტომ ეგ ვისი მსოფლიო პატრიარქია მე არ ვიცი. ერთი სიტყვა არ დაასწველა აი ეს თურქეთში რო ეკლესია რო გადააკეთა ერდოღანმა, აი ეს აია სოფია, ერთი სიტყვა არ დაასწველა, ერთი სიტყვა არ დაასწველა, რომ მეუფეები და ეპისკოპოსები უკრაინის სპეცციხეებში ზია. ერთი სიტყვა არ დაასწველა. ამიტომ ჩემთვის ეგ არის თვითმარქვია. რასკოლნიკი როგორ არის ქართულად აღარ ვიცი, აი ვინც გახეთქა რა ეკლესია. გამყოფი რა, განხეთქილების შემტანი, რომელიც დიდი მცდელობა ჰქონდა აქა, მაგის გაკეთების და მე მგონი დღესაც აქვს მაგის მცდელობა და მაგას არ გამოუვა, იმიტომ რომ არ გამოუვა და მιτომ. ეს ჩვენმა მთავრობამ იცი, ძალიან ბრწყინვალედ იცი ჩვენმა მთავრობა, ჩვენ მთავრობასაც აძალებდნენ, აი ამ მთავრობას აძალებდნენ ზუსტად, რომ ეღიარებინათ ის ტომასი, რომელმაც აი ბეთლომემ საფუძველი ჩაუყარა უკრაინის მართლმადიდებლური ეკლესიის პირწმინდად გაპარტახების. ძალიან ცუდი რეაქცია იყო ხალხში, როდესაც გავიგეთ ჩემი ჩათვლითაც, რომ უნდა ჩამოსულიყო და ძალიან ცუდი. ამიტომ ვამბობ, უყურე, ამის აი ეს ბიჭო, ხალხს ვერ მოატყუებთ მეთქი, რომ ვეუბნები ამ ხელისუფლებას. ამით პატრიარქის სახელიც რაღაცა ნაწილში იმას ქნეს, ხო? აი გეუბნებით, პატრიარქს იმ ტომასის მერე ერთხელ არ ყავს მოხსენიებული რუსეთში. მსოფლიო პატრიარქი. ერთხელაც არ ყავს მოხსენიებული ეს ბართლომე ვიღაცა გარეწარი რა, ის მსოფლიო პატრიარქი არა, კვატი კიდე. არის ჩვეულებრივი თურქეთის სპეცსამსახურის წოდებით კაპიტანი. ამიტომ უყურეთ როგორ ხალხმა ეს ხო დაინახა კაცო. ხალხს ვერ მოატყუებთ მეთქი ვეუბნები ამ ჩვენებს კაცო, ამ ხელისუფლებას. და რო ამათმა მერე უყურე ამიტომ გუნდოდათ რომ ეს აი ეს ხალხის მასა თითქოს გამოეჩინათ რომ აი ამ ხალხის წინამძღვრები პოლიტიკურად ლიდერი ჩვენ არა ხართ კაცო. ლოცვები ჩაატარებინეს, ჩაატარა ლოცვა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ეხლა კაცო მე იქ რო დავწერე მე რომ კაცო გამომხედეთ აქეთ მეთქი იქ შემეკამათე რომ ბიჭო არ შეიძლება აი ამ ბართლომეს წირვა, მე იქ მითხრეს რომ ჩვენაო ვაღიარებთო რაღაცა ეკლესიურად ამიხსნეს რომ უპირველესი არისო ვითომ ბიჭო რა მნიშვნელობა აქვს? ჩვეულებრივი რასკოლნიკია რა, ჩვეულებრივი რასკოლნიკია და მოსაყდრესთან ერთად წირვა აუგვეს ჩვენ პატრიარქს კაცო. რითაც შეურაცხყოფა მიაყენეს 1700 წლიან ეკლესიას. რათ უნდა მას ბევრი ლაპარაკი? ხალხშიც ძალიან ესე უარყოფითი რეაქცია იყო და ამის გამო ბევრი კითხვა სვავდა, რომ რატომ, აი რა საჭირო? რა საჭირო იყო? რატო რა არ გვყავს მოძღვრები ეპისკოპოსები თუ ვერ აუგებდნენ წესს, კაცო? კი, ძალიან ცუდი იყო. თუ პირველი პატრიარქი გავასვენეთ, კაცო, ზეციურ საქართველოში. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ესე იგი ძალიან დიდი რაოდენობის ხალხი მივიდა სამძიმარზე და აი გასაკვირი იყო, რომ საათობით თოთო ბავშვებით ხელში იდგნენ რიგში და მიკვირდა როგორ შეძლეს ეს ხალხმა. თუმცა ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ იყვნენ მოწინააღმდეგეებიც, რომლებიც უარყოფითად იყვნენ განწყობილები პატრიარქის გამო და პატრიარქის მიმართ და ეს არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ აგერ ბართლომე ჩამოიყვანეს, იყო რაღაცეები, შეცდომები დაშვებული, რის გამოც პატრიარქს უყურე ლალი, მე მაგათ განები თავი. რუსთაველზე რო ხალხი იკრებოდა. ვიღაცები ხო ქართველებს ეძახიან დღემდე. რო ვამბობ მეთქი ამ ხალხს რო ვეუბნები ბიჭო, ნუ ეძახით მაგათ ქართველებს. თვითონ სწყინთ რომ ქართველებად ეძახით. ბიჭო, ეს დღეები მაინც შეგეკავებინათ თავი. რუსთაველზე რო არ გამოსულ. ეს დღეები მაინც იმდენად არა ქართველები არიან. იმდენად ზულთ ქართული ცივილიზაცია მაგათ რომ აი პატრიარქის ამ როცა მთელი მარტო საქართველო არ გლოვობდა, მთელი მართლმადიანობა სამყარო გლოვობდა ჩვენ პატრიარქს. და საქართველოში ეს ეპშტეინელები რუსთაველზე თავი ვერ შეიკავეს. ერთი მითხარით. ვინმე მაგათ პატრონმა თუ ერთი რაღაცა სამგლოვია რო წერილი თუ მაინც გამოაგზავნა. აი ამ დროს ლალი გამოდის ჩვენი საგარეო საქმეთა მინისტრი, პარალელურად ამბობს, რომ ჩვენ ქართველებიო ეპშტეინელები ვართო და გენეტიკურად მივდივართო კაცო ევროპაში, რომელ ევროპაში იცი? ვისაც ყველაზე ძალიან გაუხარდა პატრიარქის გარდაცვალებაო. ეს ეპშტეინელი ქალი იდეოლოგიურად არის, მამამისს ვიცი რომ ძალიან მაგარი მამამისი იყო, ახლოს ვიცნობდი რა. ეს საგარეო საქმეთა მინისტრზე მაქვს ლაპარაკი. ეს ეპშტეინი, აი პირდაპირ ნავოტკით, თავის მომჭრელი, მაგას დავარქვი ვიტვიტა. სუფთა ვიტვიტა არ იყო შეურაცხყოფა, რომ პატრიარქის, ესე იგი, ვარდი არ გამხმარიც არ იყო ჯერა. ადგა და აი პირდაპირ თქვა, რომ ჩვენ ეპშტეინში მივდივართ, აი ბავშვებს რო ხმარობდნენ სექსუალურად და მერე რო ჭამდნენ კაცო. და ვისაც ყველაზე ძალიან რო გაუხარდა პატრიარქის გარდაცვალება, რატო იცი, რაღაცეები აქვთ დაგეგმილი კიდე აქა. საერთოდ ნებისმიერი ადამიანი რომ გარდაიცვალოს, იტყვიან ხოლმე, რომ ან საერთოდ არ უნდა თქვა, ან კარგი უნდა თქვა, ან საერთოდ არ უნდა თქვა, ცუდი იყო. რატო გიტლერზე კაი თქვა, თუ არა თქვა გიტლერზე ვინ იყო? ეგაც არ არის. არა, გარდაცვალების პროცესში ვამბობ, კაცი ჯერ არ არის დასაფლავებული და არ შეიძლება თქვა ესეთი რაღაცის გაკეთება, თორე მერე და მერე რა თქმა უნდა მის შეცდომებზე ლაპარაკობ. ვინმე რომ გარდაიცვალოს მეზობელი, ცუდი მეზობელი რომ იყოს და გასვენების პროცესია დაიწყებთ ლანძღვას. სულ არ დავიწყე გამანებით. ხო, აი მაგას ვამბობ რა, როდესაც ადამიანი გარდაიცვალა, ის პასუხს ვერ გაგცემს, ხო, რომ შენ კრიტიკა. ესეთი შეურაცხყოფა, კაცო, ერის ესეთი შეურაცხყოფა, რა დროს? რა დროს, როცა უკვე აი წამოვიდა ქართული ცივილიზაცია, აი ერი ერთმანეთს ჩაეხუტა როგორც იქნა რა, პატრიარქმა შერიგება, გაერთიანება დაიწყო, გამოვარდა ეს ეპშტეინელი, ეს სოდომისტკა, პირდაპირ სოდომისტკა რა, აზროვნებით, იდეოლოგიით, რა ვიცი, სისხლით, ხორცით არის სუფთა ეპშტეინელი, გამოვიდა ჩვენ ჩვენ იქ მივდივართო კაცო. აი ბავშვებს რო ხმარობდნენ, თოთო ბავშვებს 8 თვიდან და მერე ჭამდნენ. აი იქ მივდივართო. არა, მერე მისხის პატო ეს შენ ნუ აკრიტიკებ, აკრიტიკებ ბიოლოგიური ზიზღი მჭირს უკვე. აი ბიოლოგიური ზიზღი რა. მამაძაღლის მაგისი. კითხვა დაგისვით, რომ საფრთხეს ხედავთ თუ არა შედაპირისპირება, ანუ შეიძლება მოხდეს შესაძლებლობა. უყურეთ გეტყვით, ეს არის მე როდის ადრეც ავთქვი. ეპშტეინელებმა 17 მაისს რო ნახეს, რომ ადრე სანამ პატრიარქი ცოცხალი იყო, რო ნახეს, რომ ეკლესია არის ის ინსტიტუტი, რომ მათ გეგმებს ხელს შეუშლიდა, იმიტომ რომ ერთს დაიძახებდა და მთელი ერი დავდგებოდით იქა, შეიტანეს იმ ეკლესიაში განხეთქილებები და როგორ ავთ რუსთაველზე მობოდიანე მოძღვრები, ხელისუფლების გამპრავებლები მოძღვრები და დანარჩენი საქართველოს მოძღვრები. სამად არის გაყოფილი საპატრიარქო. ნუ მოვიტყუებთ თავს, ეგრეა, ეგრე. თუ ისაც არ გჯერათ, სულ ვიდეო კადრებით განახებთ, რომ ეგრეა. რომ მითხარით, რომელმა უნდა დაიძახოს წმინდა სინოდიდან, რომ ქართველმა ერმა რაღაცა ავტორიტეტი იყოს. ერთი პატრიარქი ყავდა, ეგ უკვე აღარ აყვავს. ამდენს მიაღწია ბრიტანეთმა მეთქი. ამას მიაღწია ბართლომეს საშუალებით, ბრიტანელების, ისრაელის საელჩოს საშუალებით, ამდენს მიაღწიეს კაცო. ეხლა რაც არ უნდა ჩვენ თავი ვიტყუოთ, ესეა ავტორიტეტი ჩვენ უკვე აღარ აგვაქვს წმინდა სინოდში. ერთი პატრიარქი ყავდა და კი გამოჩნდა, რომ ერთი მეგის დაძახებაზე მილიონობით მივიდა ხალხი. ეხლა მითხარით, ეხლა ვინ აყავთ? ანუ ბრონი, ერის ბრონი, ის რომ ერი ჭკუაზე მოიყვანოს, ეგეთი უკვე ჩვენ აღარ აყვავს. ახლა არ მithქვათ კობახიძის დაძახებაზე კი თუმცა მაქვს ესეთი შეგრძნება, რომ ბოლო პერიოდში პატრიარქსაც არ ქონდა საშუალება თავისი აზრი გამოეხატა, იმიტომ რომ კოვიდის პერიოდში გამოვიდნენ და თვითონვე თქვეს ხო, რომ კოვიდის პერიოდშიო აძალებდნენ რომ გამოსულიყო და ეთქვა რომ არ მიხვიდეთ ეკლესიაშიო. ხო რა თქვა? ხო არ თქვაო. თუმცა კარგი იქნებოდა, ეხლა მე კრიტიკის მხრივ არ ვამბობ, მაგრამ უნდა ითქვას ეს ამბავი, რომ უნდა აი ვაქცინები რომ გაიკეთეს ადამიანებმა, მაგ დროს რაღაცა მაინც უნდა ემოქმედა პატრიარქს, მე ესე ვთვლი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დაზიანდა იმ ვაქცინებით. არ ვიცი, მე უყურებ. ხო, უბრალოდ სამედიცინო სფეროა და გასაგებია, რთული იყო მისი მხრიდან ამის თქმა. ვიცი რომ დედამიწაზე იყო ორი მართლმადიდებელი ქვეყანა, ეს ბელარუსია და საქართველო, საქართველო და ბელარუსია, რომელმაც კოვიდი იყო თუ რაც იყო, წირვა ტარდებოდა, ყველაფერი ჩატარდა. ამიტომ ეკლესია ღირსეულად გავუძღვა. მე კიდე სხვა რამის კუთხით მინდა გითხრათ, კაცო. საშიშროებას რომ ელაპარაკებით, აბა ეხლაა თუ არის. არა, მაშინ რაღაცა პატრიარქს ევიდებოდნენ ჩვენი მეზობლები. არა მარტო ერთი კაცო, ჩახვეული რო აქვთ. ამას ელოდებოდნენ თორე. აწი, ახლა თქვენ ნახეთ კაცო კონცერტები აქა. ერთადერთი ბოდიში პატრიარქს ხელი ეწიფებოდა საზოგადოების გაერთიანება, ესე გაფლეჩილი საზოგადოება. რა თქმა უნდა, გამოჩნდა კაცო, მე ხო არ გამოჩნდა. იქ არ მithre, ეხლა ყველა ძალით მიიყვანეს და რაღაცები. რა თქმა უნდა, ხალხი 7 და 8 საათი იდგა შვილებით ხელში. დღეს მითხარი ვინ გყავთ ავტორიტეტი? ერთი ადამიანი მითხარით, აი ერთი მაინც რა, ერთი, რო თქვას, რომ აი ამ კაცი ამ კაცმა რო დაიყვიროს, აი ვსო ავტორიტეტია. პატრიარქის დაძახებილზე ბევრი წავიდოდა და ბევრი დადგებოდა. პატრიარქი შეიძლება ამინდი შეეცვალა პოლიტიკურიც და ყველაფერი. დღეს ეგეთი რამე ჩვენ აღარ გვაქვს. ჩვენ დღეს ვართ სამად გაყოფილი ეკლესია, სამად გაყოფილი საზოგადოება, რომელიც ერთმანეთს ვერ ვიტანთ. ეხლა ამას რომ ვამბობ, აქვე უნდა ვთქვა, რომ პრემიერმა შეცვალა, ალბათ მიყურა, შეცვალა რაღაცა ტონაციაც ყველაფერიც და უკვე იგრძნობა, რომ უნდა აი ამის სიძულვილის აღმოფხვრა საზოგადოებაში. არ წავართვათ. რაღაცა აქვს ეს მცდელობა დაწყებული, პირიქით მივეხმაროთ, რომ იქნებ როგორმე ეს სიძულვილი დავლიოთ და რატომ არის დღეს აუცილებელი უკვე ეს და აბათ მერე შევეხებით. რასაც მეუბნებით უსაფრთხოების თემაში, მე ერთი რამე მინდა უთხრა ქართულ საზოგადოებას. გარეთ ეხლა ზიან ვიღაცეები ესე, ვინც ეს დაგეგმა საერთოდ ეკლესიის გახლეჩვა, საზოგადოების გახლეჩვა, რომ მერე უფრო ადვილად მიაღწიოს ის, რაც ჩაფიქრებული აქვთ და უკვე მოსულია ეგ თემა აქ ჩვენთან. ჩვენ დაუნებურად არ გავხდეთ მაგათი მოთამაშეების ნაწილები. ანუ ჩვენ თვითონ არ შევუწყოთ ხელი ეკლესიაში განხეთქილებებს. მრევლის არა ის უფრო კაია და ეს უფრო ცუდია, არ არის ეგ თქვენი საქმე. პატრიარქმა თქვა, პატრიარქმა 9 წლის წინა თქვა. რამე რო შეცვლილიყო? ხო, მე ეს მოვისმინე. მაგის მერე 9 წელი გავიდა. პატრიარქი გამოდიოდა ეპისტოლებსაც კითხულობდა, სულ დაუძლურებული ხო არ იყო? მე არ გამიგია და რა ვიცი. ამიტომ ნუ მოვიგონებთ ველოსიპედს. ჩვენ თვითონ ნუ შევუწყობთ ხელს განხეთქილებას შეტანას, რომ აი არა კაცო ის უფრო კარგია, ეს უფრო ცუდია. ჩვენ თუ პატრიარქი გვიყვარდა და ფარი არ ფარი ისე ვლობდით, მოდი რა მაგან სიტყვა თქვა? სიტყვა დატოვა? რამე რო შეცვლილიყო, რა გაუჭირდებოდა თქმა რომ არა გადავიფიქრეო, მაგის თქმა ხო იტყოდა თავისუფლად. ამიტომ როგორც თქვა პატრიარქმა, ისე გავაკეთოთ. ყველანაირი ზედმეტი ჩარევა, ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებიდან, იქიდან, აქედან, გეუბნებით ამ ქვეყანას მიიყვანს გარდაუვალ სისხლის ზღვრამდე. აი გარდაუვალი სისხლის ზღვრამდე მიიყვანს ამას, ამ ქვეყანას. იმიტომ რომ უკვე ჩვენს რეგიონშია დაწყებული გეოპოლიტიკური, რელიგიური ომი და კიდევ ადვილია, ყველაზე ადვილია მაგის გადადება ცეცხლით, მაგ რელიგიურ ომის გადადება ადვილია მეთქი გეუბნებით, კიდევ ერთხელ კარგად დაფიქრდეთ რას აკეთებთ. ამიტომ საშიშრობა არის. ეს მოუზომა, ეს ესე იგი გამოწვრთნობილი პოლიტიკოსებით გატენილი, გაძეძგილი ხელისუფლებაში რო არიან. რა განცხადებებს აკეთებენ, რა საშიშ კარგი სიტყვა თქვით მართლა. საშიშ განცხადებებს აკეთებენ? როგორ საშიშ განცხადებებს, იცი? აი ეს რო ეთქვა 2 წლის წინ, ხა კაი გაატარე რა. ეხლა ამ წუთას ჩვენ რეგიონში მსოფლიო ტელევიზია რო ჩართო ჩვენი რეგიონით იწყება, კაცო. შენ მამაძაღლო, არაფერი ეპშტეინის გარდა რო არ გისწავლია. შენ ცხოვრებაში. საერთოდ რო არ გისწავლე და მარტო ჟენევის კონვენციები და სტრასბურგის რაღაცა კოდექსები რო იცი, სუკა დამთავრდა ეგ ყველაფერი და მაინც მაგას აწვევი, შენ იცი რომ ავტომატურად ქვეყანას ეთრევი დიდ ომში. რელიგიურ ომში აი ყველა შე რა ერთი რელიგიურ ომში ერთავ ამ ქვეყანას. წეღან პრემიერი ახსენეთ და მაინტერესებს როგორ ფიქრობთ კობახიძე რამდენად აბალანსებს შიდა პოლიტიკურ ინტერესებს და საგარეო წნეხს? უყურეთ რა, აი მოდი მაშინ პირდაპირ გადავიდეთ მაშინ ზახაროვაზე რა. გადავიდეთ. აი რატო იცი პირდაპირ ორგანულ კავშირში ახლა თქვენ კითხვაზე. კი. აი აუხსენეთ ხალხს ზახაროვას განცხადება და ესე იგი ჯორჯიან თაიმსმა გამოაქვეყნა რომ ზახაროვა ამბობს საქართველოს კეთილდღეობის წინაპირობა რუსეთთან არა კონფრონტაცია, არამედ თანამშრომლობაშიაო. და საქართველოც თანახმა არისო და სურვილი აქვსო ჩვენთან კეთილმეზობლური ურთიერთობისთვისო. განვახოთ როგორ უპასუხეს ჩვენებმა? ახლა განახებ. ჩვენებმა როგორ უპასუხეს ამ ყველაფერს? რომ ვამბობ ხოლმე რომ ესენი არიან მაგრამ ეს არის რა თქმა უნდა მე ვიცი ეს საიდანაც მოდის. ეხლავე გენახებთ რა, აი. აი განახებთ. ეს არის არჩილ გორდულაძეა ესეთი. მოკლედ მაგის სამუშაო წიგნა კი იწყება პარლამენტარით. არ ვიცი როგორ მოხდა, ან რა კრიტერიუმებით მოხდა. უყურეთ, ოკუპანტ ქვეყანასთან მხოლოდ იმ საკითხზე გვექნება ურთიერთობა, რომელიც შეეხება ტერიტორიულ მთლიანობას და არაღიარებული დე ფაქტო ტერიტორიები ჩვენი ქვეყნის სრული იურისდიქციის გავრცელებას. ოკუპანტ ქვეყანასთან მხოლოდ და მხოლოდ იმ საკითხზე გვექნება ურთიერთობა, რომელიც შეეხება ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობასა და აღიარებული დე ფაქტო ტერიტორიებზე ჩვენი ქვეყნის სრული იურისდიქციის გავრცელებას. ეხლა ნებისმიერი ქართველმა ხო მოისმინა ესა? რა თანამდებობა აქვს ამ პარლამენტარია. თავის თავზე ამის არა უყურე ნებისმიერმა ქართველმა ხო მოისმინა კაცო ეხლა ესა. თქვა პატა რას შეერთახმები? ტერიტორიული გაიწვიოს. რა არის ამაში ცუდი? მაგრამ უყურე კაცო შენ აქეთ აი ამათ რო ვეუბნები რომ ამათ ესენი არიან ეს არის ქართული ოცნების ლიბერასტური მხარეა. ადრე ლიბერალებს ვეძახოდი. ახლა მერე ვეძახოდი სოდომიტებს, ახლა ვეძახი ეპშტეინელების მხარეა ესენი. აი ეს კამანდა საერთოდ არის ეპშტეინელების ისა, იმიტომ რომ ყველა ტრადიციული ვინც იყო, ან ციხეშია და ან ძებნაშია. ახლა უყურე რა. ახლა ამაზე მინდა აი გეხვეწები ლარი კარგად მომისმინე. ამათ როგორ აქვთ იცი ეს წარმოდგენილი? ახლა პუტინი ასე აიღებს რა. ბადრი აფხაზეთის პრეზიდენტი როა. ახლა მე გავიწვიე ჩემი ისა აღიარება და რავი დაბრუნდი ახლა შენ საქართველოში კაცო. რავი აბა ისე არ მელაპარაკებიან ღრუზინები და აბა რა გავაკეთო ახლა მე? ამ დროს უყურე. 34 წელია მე აფხაზებთან მაქვს გენეტიკური წყვეტა. აი უყურე ლარი, შენ რუსული იცი? იცი. აი შენ წარმოიდგინეთ ეხლა ვზივართ სოხუმში. აი ჩავედით სტუმრად სოხუმში. აი ესეთი ჰიპოთეტური სცენას გიხატავ რა. და შვილის შვილს რო უთხრა. ბაბუ, ერთი გავარდი სიგარეტზე, ერთი ამ პივაზე მომიტანე იცი ბოთლი და ფული მივცე. ეს ბავში რომ მიდის აფხაზებთან, რა ენაზე უხსნის კაცო? იმან ქართული არ იცის. იმან ინგლისური არ იცის. იმან იცის აფხაზური და რუსული. შენ შობელ ძაღლო ეს არჩილი ახარ თუ ვიღაცა. როგორ ველაპარაკებით აფხაზებს? რას თავაზობ აფხაზებს? ეპშტეინიზმს? აბა უყურეთ, ხო არ ამის გეუბნები, იმას თავაზობ, რაც ამ ჩვენ ქვეყანაში ხდება, გადახედეთ კაცო რა ხდება. ყველა სამეზობლოში ესეთი ეპშტეინიზმი რაც ამ ქვეყანაში ხდება, არცად არ ხდება კაცო. ის აფხაზი რო გვიყურებს, ერთადერთი რასაც აკეთებს, ღმერთო დიდება შენ და ამათ რო ჩამოვშორდი ამ გიჟებს კაცო. გეტყვი რატო კაცო? ბიჭო. გაქანებული რუსოფობიული ქვეყანა ხარ. ისინი იმათმა კიდევ სამეტყველო ენა არა გვაქვს. გენეტიკურად ჩამოვშორდით. ესე იგი 34 წლის, ანუ ორი წელი, 32 წელი გეების და ტრანსების, ესე იგი აღმავლობის ხანა ქონდა. და რომ არა ჩემების 22 თებერვლის დაწყებული ომი, შენ მაგ კიდე ერთხელ ვამბობ, ეს ხელისუფლება ნუ მიიწერს, რომ მან გააუქმა ანტი-LGBT კანონი. ეს მაგან კი არ გააუქმა, კაცო, ჩემებმა მისცეს საშუალება, რომ ეგ კანონი გაეუქმებინა, თორე რატო არ გააუქმეს 2016-ში, 17-ში, 18-ში, 19-ში, 20-ში, 21-ში, 22-ში, 23-ში, 14-ში, 12-ში, რავი, 1000 რაღაც. რატომ არ გაანთავისუფლეს თუ ამათი დამსახურება იყო ის ბიჭები და არა, მაინც სხვა რამეს გეუბნები. ამიტომ ნუ მიიწერენ ამას, რომ ჩვენ ტრადიციული არაფერი თქვენ ჩვეულებრივი ეპშტეინელები ხართ, კაცო. უბრალოდ თქვენი პატრონები ჩემებმა დაამხეს იქა ყოფილ უკრაინის ტერიტორიაზე, ჩამოშალეს თქვენი დღის წესრიგი ევროპაში და მსოფლიოში. მოგეცათ საშუალება და გააკეთეთ. კაი ქენით, ცუდი ქენით კი იმას კი არ გეუბნებით, კაცო. მაგრამ თქვენ ნუ მიიწერთ, რომ თქვენი გინდოდათ და გააკეთეთ, კაცო. უყურეთ, არა, არა, ეს ამათი პლუსი არ არის, ეს ჩემი პლუსია, ჩემმა სამყარომ მისცა მაგის საშუალება ეგ რო გაეკეთებინა. თორე მაგათ ქონდათ 14 წელი მაგის ვადა, რო გაეკეთებინათ და მაგის გულისთვის ხალხს იჭერდნენ და სცემდნენ, კაცო, მაგის გულისთვის, რატო ეწინააღმდეგები პიდარასტებსო, კაცო. მაგას ვამბობთ ციხეში ცხოვრობ. ამიტომ მთლად ეგრე არ არის რა, აი გორდელაძის გასაგონად ვამბობ. ბიჭო, მთელი ცხოვრება ქვეყანა ყრმის გზაზე დგას. გათახსირები, ბიჭო, ტერიტორიები, ფული რო შემოგველია, უკვე ტერიტორიების ყიდვა დავიწყეთ, კაცო. საკუთარი მეხსიერების ტერიტორია რა არის, კაცო? ტერიტორია არის ქართული გენის მეხსიერება, ხო? შენ უყურე, ჩვენ ხო იმ გეოგრაფიაში ემოციურად იმას აღვითქვამთ, სადაც დავიბადეთ, ხო სწორია? აი ხა რატო აღვითქვამთ ჩემი პაკალენია, შენი პაკალენია აფხაზეთს, სოხუმს, გაგრას, პიცუნდას, სამაჩაბლოს, იქ რაღაც. იმიტომ რომ ის ის მეხსიერება გვაქვს ჩვენ. ბიჭო, შენ შვილიშვილს ეგ აღარ ექნება, კაცო. იმიტომ რომ ეხლა ნუ მოვიტყობ თავს, ეხლა ტაო კლარჯეთი ხო, ნუ რავი, ჩვენი იყო რა. И всё. აი ესე რა, ნუ აჰა იყო რა. ბიჭო, ამიტომ ვამბობ ლალი, გამომხედე, როცა შენ მაგას ეუბნები იმას, რომ გაიწვიე ჯერ რომ ის აღიარება. ბიჭო, ის აფხაზი დღეს დონბასში კვდება, აი ეს როგორ წარმოგიდგენიათ? ხო აუჯანყდა მთელი კავკასია, კაცო. ეგ როგორ უნდა გააკეთოს ჯერ ამას ხმამაღლა როგორ ლაპარაკობ. იქნებ ჩადი დაილაპარაკე და იქნებ პროცესია მაგის გაუქმების, შენ მამაცაღლო, შენ მართლა ეპშტეინელო, სისხლით და ხორცით ეპშტეინელო. ამას რო ხალხს თან ნახე რა სიტყვებით ეუბნება, საქართველოს ტერიტორიების აღდგენა, თითქოს ყველა ქართველი უნდა დაუთანხმდეს. კი ბატონო, კარგია, მაგრამ ეს ცალკე კი არ უნდა ილაპარაკოს, უნდა მოლაპარაკეების მაგიდაზე დაჯდნენ და ეს თემა ეს ხო ბიჭო, იმ აფხაზს ხო უნდა უთხრას იმ რუსმა კაცო, რომ იმ აფხაზმა ხო უნდა ნახოს, რომ ქართველი აღარ არის საშიში, კაცო. ხო, ქართველი არ გარყვნის აფხაზ ქალს, კაცო. აფხაზი ქალი არ გამოვა მინისტრთა საბჭოს წინ და არ აიწევს, კაცო, იუბკას და ჩემი ფუჭო ჩემიო არ იტყვინებს, კაცო, ნუ გეშინია. ეს ხო უნდა ანახოს იმ რუსმა რომ მოდი იქნებ დავლაგდეთ. როგორ დალაგდეთ, ბიჭო, რუსთაველზე რომ მოგივლიდია ხალხისთვის. შენი პატრიარქზე მისვალებულს 100 ატრიალებდნენ რა ამბავი ქონდა თატეხილი. ამას თავაზობ შენ მამაძაღლო, ბიჭო, იმას აფხაზებს და ამას ეუბნები რუსებს. გაიწვიე, არც გაიწვევს და მოვა ის დრო რომ შენ თვითონ გაღიარებინებს აფხაზეთის დამოუკიდებლობას. აგერ თქვენ და აგერ მე. ესე ეგონა ზელენსკისაც, კაცო, არაო კაცო და მთელი მსოფლიო ეჩალიჩება დღეს. მთელი მსოფლიო ეჩალიჩება დღეს, რომ აგიარეს დონბასი და ისაო ყირიმიო. რავი, არც მაშინ გეგონი, მაგიც რომ მეთქვა ერთი წლის წინ. ხო, ყველა მეტყოდა ეს გიჟიაო. აი ესე მეძახოდით მაშინ რომ მოვა ის დრო მეთქი რომ ზელენსკის აიძულებს თავისი პატრონები რომ აღიარე. რატო იცი სასწორზე სხვა რამეს დაუდებენ. ისეთ რამეს დაუდებენ სასწორზე მერე. არავის აღარ ეცლება მერე აფხაზეთისთვის. აგერ თქვენ და აგერ მე კიდე გეუბნები, რატო იცი? გადახედეთ რა ხდება. ბევრ ჩვენს რეგიონში ბევრი პოლიტიკური საზღვრები გადაიხედება. და ვინა ეს გორდელაძე მიშველის აქა? თუ ბოჭორიშვილი მიშველის, ეპშტეინელები. და ამათ ეხლა რა თქვეს ბოლო-ბოლოდ მზად არიან დიალოგისთვის და აპირებენ დიალოგს? არა კაცო, არა, იმ თვითონ ის თავისი არა, გეტყვი კაცო, იმ რუსებმა იციან კაცო რა მასალით არიან დაკეთებულები ესენი კაცო. ოცნების ლიბერასტური მხარე. ბრწყინვალედ იციან და იმიტომაა ესეთ კაი-კაი სიტყვებს რო ისვრია. ჩვენ კაცო მოდი დავილაპარაკოთ. მე რომ მაგათ ადგილზე ყოფილიყავი, ვეტყოდი. აი განცხადებას გავაკეთებდი. ეხლა ესენი ხო ვითომ დიპლომატია? ეხლა უკვე ლალი, აი ზახაროვას განცხადებაზე ჩემი განცხადება როგორი იქნებოდა? ჩვენ მზადა ვართ დავილაპარაკოთ ყველა საკითხზე. უბრალოდ გასარკვევია რამდენად წამოვა რუსეთი ყველა საკითხზე სალაპარაკოდ. ბურთს იქით გადავაგდებდი კაცო. რა თუნდა ამას ბიჭო უმაღლესი განათლება შემამალ ძაღლიშვილო. ბიჭო გადაუგდე პირიქით ბურთი იქით. იმას ათქმევინო რომ ჩამოდი და არ არსებობს საკითხი რო არ დავილაპარაკოთ. ამას ბევრი მოფიქრება უნდა. ჯერ გაიწვიე, ჯერ ჯარი გაიყვანე. ეს პირდაპირ უარის თქმა გამოვიდა ფაქტიურად რა, რომ არა რაღაცა კუდაბზიდობა. ლალი, გეტყვი რატო ესენი ემოციურად არ გაიზარდნენ აფხაზი, არ იციან ემოციურად ვერ აღითქვამენ იმ ტერიტორიას. მათ მეხსიერებაში არ არის აფხაზეთი როგორც მისი გენეტიკური ნაწილი ცხოვრების. ქართული ცივილიზაცია არ არის, კაცო. ნუ ვერ როგორც ჩვენ ეხლა ვერ აღვიტქვამთ ტაო-კლარჯეთს ახლა ნუ მოვიტყუებთ თავს რა. ისე მაგათთვის ეხლა ძალიან ფეხებზე კიდიათ. იქ აფხაზეთი, რა ქვია, დაიკარგა თუ არ დაიკარგა? პირდაპირ გეუბნებით, საერთოდ არ აინტერესებთ. რატო იცი? ემოციურად ვერ აღითქვა. აი თბილისს რო დაკარგონ, მაგას აი ეს თაობა გაიგიჟებს თავს. იქ არის იმ ცივილიზაციაში დაბადებული. იმას კი არ ფიქრობს, რო არ დაბადებული იმ თაობას რას ვეუბნებით? არა კაცო, ჩვენ აგერ კაცო, იქ მივდივართ, ეპშტეინში მივდივართო და აი ეპშტეინები გვიშვენიეთ, შენ მამა დღეს რო მაგას კაცი, ეს ხო უკვე შეურაცხყოფაა? ეს ხო უკვე ერის პირდაპირ ეუბნება, ერთ გადაგასვალეთ თავზეო რა. აღარ მინდა ცუდი სიტყვები ვთქვა კაცო. ეს არ არის ამათ განცხადება, ეს არის იმ კაცის განცხადება. ეხლა მე პირდაპირ ვამბობ რა. იმიტომ რომ რატო ვამბობ, იცი? არ შეიძლება დღეს ქვეყანა ესეთ საფრთხეში ჩააგდო. რუსებმა ეს ბრწყინვალედ იციან კიდე გეუბნები რა მასალით არიან ესენი დაკეთებულები და ამიტომ არის რომ ესეთი გულღია და აბა მოდით კაცო ვილაპარაკოთ. იციან რომ ეს მაგათ არც განათლება აქვს, არც პოლიტიკური გამჭვირვალობა არა აქვთ, არც შორს მხედველობა არა აქვთ კაცო. ხო ხო რა მარტივი იყო არა ამის გაკეთება, აი რა მარტივი. მოვდივართ, უბრალოდ გასარკვევია ბატონო რუსეთო, სადამდე მოდიხართ თქვენ ჩვენთან სალაპარაკოდ. ეს ბურთი აქ კიდე ბატონო რუსეთო არა ცოტა ეგ. ხო რა, როგორც გინდა ისე დაუძახე კაცო. მეგობარო რუსეთო თუ როგორც გინდა იქით გადააგდე ეს ბურთი კაცო და იმას ათქმევინე კაცო რომ მოდი და დავილაპარაკოთ ესეთი რაღაცეები. დიალოგი აუცილებლად უნდა შედგეს და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თითოეულ სიტყვას, წარმოთქმულ სიტყვას როგორ არის საკითხები დიპლომატიაში, რომელიც ხმამაღლა არ ლაპარაკდება. კი ბატონო. არის საკითხები, რომელიც 100 წელი გავა და ის არ გამჟღავნდება. იმიტომ რომ იმის გარდა კიდე არიან ჩერქეზები, ჩეჩნები, ადიღეელები, ოსები, კაზაკები, რავი, აფხაზები, 1000 კავკასიელები არიან და შენი რაღაცა 1,700,000 გამო ის კავკასია აიფე თქოს, რომელიც 71000 დონბასში ომობს. თქვენ ნორმალურები ხართ? ანუ გეკითხები, ეხლა ისინი პოლიტიკოსებად იწოდებიან? ეხლა გეკითხები, ამათ პატრიარქის გარდაცვალება მართლა გულით ეტკინათ? აი მე ამ კუთხით უყურებ. სპექტაკლი რომ იყო ყველამ ეს დაინახა. არა, სპექტაკლი ამათმა დადგეს. რეკლამა დადგე, ეს გამოიყენეს პატრიარქი საკუთარი. ხო, მაგრამ ვერ ხალხი ვერ შეიძილეს. ამიტომ ამათ ისე ეტკინათ პატრიარქის გარდაცვალება, როგორც აფხაზეთის დაკარგული რო არის. აი ზუსტად აი ეს სიტყვები ისე ფეხებზე კიდიათ მაგათ ეხლა ეს რაც მოხდა პატრიარქის ჩვენი გარდაცვალება და ეს გამოვიდა და თან როგორ ერთი მესიჯით რო გაუბერეს, ხო გასაგებია რომ ეს არის ამ ხელისუფლების სტრატეგიული ხაზი. კიდე გეუბნებით, ის დრო მოვა მეთქი კაცო. რა ვიცი, ესე ეგონა ზელენსკისაც. ზელენსკის. ჩემი სიტყვები ხო არა, თვითონ მაგათი პატრონებია ეუბნებიან სამი საქართველო ჩაეტევა იქ, რა სამი კაცო ოთხი. იქ რო ვიყავი, რა ქვია, ლუგანსკში ვეწეროდით რო გადმოეფრინა ჩემი შვილი, მაშინ ბახმუთის არტიომ კევეს მიმართულებით იყო 8 საათი, 6 საათი უნდა ფრენას კაცო. 6 საათი როგორ უნდა საქართველოდან ხო? იმ ხელა ტერიტორია უკვე აქეთაა წამოსული. ესე ეგონა იმასაც, ზელენსკისაც. ის პატრონები, ვინც ეგ ქვეყანა ომში შეაგდო, ახლა ეუბნებიან დათმე ეგ ტერიტორიაო. რა ვიცი ხალხო. რავი, ბევრი რამე არ გვეგონა ქართველებს, მაგრამ ისე ხდება, რომელიც ჩვენ არ გვგონია რა. მერე რას იტყვიან? აი ძალიან ცუდ სიტუაციაში რო რავი, რო ჩაგვაყენონ თუ ვერ ჩაგვაყენებენ. რა ვიცი, წინა კვირას კასპიის ზღვა დაიბომბა რა. რაღაცა ცუდი, რა ვი. სამაგიეროდ ყურადღების გადატანა ხდება სხვა საკითხებზე, აგერ პრეზიდენტის მეუღლე იყო ჩასული მელანია ტრამპის სამიტზე ვაშინგტონში და სიტყვით გამოვიდა და ამაზე მოკლედ ათრი ეს ქალი გაივსო Facebook-ზე იმის კომენტარებით, რომ ისა გასაგებია, ხო? ლალი, არ არის ეგ საქერქიტო საქმე. მე მესმის, რომ ინერვიულად შეიძლება კარგად იცის, მაგრამ მე მაინც მოუწოდებდი, რომ ნამდვილად ჯობია ინგლისურ ენას ქართული ენა. ამ ენით გამოცხადდება მეორედ მოსვლა, ისე რო იცოდეთ. ამიტომ შენ ენას იცი პატივი და თუ იმხელა ჰეგემონ ქვეყანაში იმის ტექნიკა არ აქვთ რომ გადათარგმნონ, ხო თავში ქვა უხლიეთ მაშინ, სულ ნუ გაიგებენ რა. შენი ენით რო ილაპარაკო, ყველა თავმოყვარე ესე აკეთებს. ეს არ არის საქილკილო, მერე ინერვიულა. მე ვიცნობ მაგ ქალბატონს. მე ხო გელი მიშასაც და ერთად 17 მაისს ერთად დავდიოდით ხოლმე. ამიტომ პირიქით არ შემოაგდეს ნაცებმა რაღაცა საქირკილო და მათ ქირქიტი დაიწყეს რა მერე. მერე რა მეც დამება ერთხელ გუზდუმაში კომიტეტში რო გამოვედი სიტყვა-სიტყვაზე ვეღარ გადავაბი კაცო. ეგ არაფერი არა, თავს კი არ ვადრი, მაგრამ არის ადამიანი მერე რა, მაგრამ ამათ ქართველებს მეტი საქმე ხო არა გვაქვს. აგერ ჩვენს თვალწინ ლალი როგორ ვერ აღითქვამენ უყურე. ირანზე კი არ გადავდივარ. ნახე როგორ ადგა საკითხი ჩვენს რეგიონში, ნახე როგორ ადგა საკითხი. ვიღაცას რო ეგონა ჰეგემონი, აი ჩვენ ეპშტეინელებს რა, აი გორგოძე და აი ვიღაცეებს რო ეგონათ რაღაცა. ხო, მაგრამ აი ეხლა რო არ გავთქვა, არ შეიძლება. იქვე გამოვიდა ლევანი იყო ერთი ბიჭი, პარლამენტარი, აღარ მახსოვს მაგის გვარი, ლევან კაჭარაშვილი თუ რაღაცა, აი ეს, მაგრამ იმან კარგად ათქვა, რომ კი შეინიშნება რუსეთის მხრიდანო, ეტყობა მიხვდა რომ ეს გორგოძემ რაღაცა სიგიჟე რო თქვა და მერე გამოასწორეს. მოდი ისაც დავინახოთ და ესაც დავინახოთ რა. რომ არის რომ რუსეთიდან მცდელობა რომ საქართველოს ტერიტორიებზე ლაპარაკი და ისა და ჯერ არც უნდა თქვა კაცო მაგას ჩადით და იქნება იქ სხვა სიურპრიზი გხვდებათ რა იცი რა ხდება კაცო. აუცილებლად უნდა მოხდეს მოლაპარაკება და ამიტომ ცოტა ნორმალური უნდა გააგზავნონ ცოტა იქ მათიკაშვილი არა მოყოლალი მათიკაშვილიც გამოვიდა იქ ნორმალია მაგრამ არ უნდა ეს ზედმეტად ეს ოკუპანტი თუ ბიჭო 34 წელი ამ ოკუპანტს ხო ყვირი ხართ. რამე შედეგი მიიღეთ? ბიჭო, რამდენი შენ მაგას ყვირი ხარ? შენ იცი რომ იქ რუსეთში ვინც ჩვენ წინააღმდეგია აფხაზეთ საქართველოს გაერთიანების, იმას პროსტო სატოპკეებს უწევთ, კაცო, ყველაფერს ნომალაპარაკებთ, კაცო. იცი, რატომღაც მგონია, რომ ამათ გონიათ, რომ ესე თავის დაფასებით რუსეთი შეეხვეწება და არა, კაცო, იმათ მაიციან. მე წინა გადაცემაში ხო გითხრა, იმათ მაიციან ესენი ისინი დარწმუნებულები რო იყვნენ, ესენი მოწოდინებულები არიან ლაპარაკის, ამ რუსები ამას არ იტყოდნენ. ხო, ალბათ დაიწყებდნენ საუბარს, მაგრამ ეს არ იქნებოდა, ესეთი რაღაცა საჯაროდ არ ხდება, მაგრამ არ იციან. ლალი არ იციან, მართლა გეუბნები, მართლა არ იციან, როგორ უნდა მოიქცნენ, კაცო. თავისი სიტყვების მერე და თავის პოლიტიკური ღვაწლის მძევლები ხდებიან. შენ ხარ დღეს, კაცო. ხვალ რა იცი რა ხდება და ვადამდელი რო ჩაინიშნო და აღარ ხელისუფლებაში თან წაიღებ მაგ პრობლემას, რომელიც გალდათ ესე? ხო, შენ შვილს უტოვებს, შენ შვილიშვილს უტოვებს, კაცო, ამ პრობლემას. აი იცი რატომღაც მაგრამ ესენი ცხოვრობენ პროტოკოლით. აი ნასწავლი პროტოკოლებით ცხოვრობენ. ის კი არა წინასწარ აი რაღაცა გათვალონ. ამაზე არ ფიქრობენ. ანუ რობოტებივით არიან. ხო, ამათ აი ხო ხო გითხრათ, ისინი არიან, ამათ მაინც იციან ჟენევის კონვენციების, აი ჩამოგირაკრაკებენ მთელ მუხლებს, სტრასბურგის მუხლებს, ჰაგის მუხლებს ჩამოგითვლენ. მაგრამ ქართული ცივილიზაციას, რასაც აი მართლმადიდებლური, ქრისტიანული, აი ესეთი ყველა რელიგიასთან ტოლერანტულად განწყობილი რო ვართ. ან ტრადიციული ანუ ქართულ სულ გამოცლილები არიან, არ იციან ქართული სული. აი ერთ მაგალითს გეტყვი რა. მეხუთე სართულზე ვარ და მაშინ ძველ ოფისში და ერისიონის საიუბილეო კონცერტი იყო რა და იქ რეკლამა გავიდა, დიდი ტელევიზორი იდგა იქა. ხო და ესე ვდგევარ და ახლა აღარ მინდა ვთქვა რა ვინც იყო იქა. პრემიერ-მინისტრები და ყველა მოკლედ. ბობოლა ხალხი. ხო და იქ იყო რეკლამა რომ მიდის, ხო, ქართული ცეკვა რაღაც აჭარული იყო იქ მოკლე კოლაჟივით. და ერთი მეუბნება იქა რა. ატო რა რა მაგარიაო რა, აი ნახეო რა ქართული ცეკვაო და ნახე რა მაგარი მრავალჟამიერი კახური მე ვუთხარი. ბიჭო მართლა მოგწონს მეთქი თო. კიო. ბიჭო მართლა მეთქი თუ ისე ჩემ არა ბიჭო მაგრამ რა თქვი არ მოგწონსო. გამომხედე აქეთ ვასილი პეტროვიჩი მე ვუთხარი, რაც შენ მოგწონს, იცი რომ ჩვენ ქართველები ესე ვცხოვრობთ. ჩვენ ვცხოვრობთ ისე და შენ უბრალოდ მოგწონს, კი არ ცხოვრობ ეგრე, კაცო. შენ მოგწონს. ჩვენი ცხოვრების სტილი მოგწონს, მაგრამ შენ ესე არ ცხოვრობ. იმიტომ რომ შენ მოგწონს. შენ ამ ცივილიზაციაში არ ცხოვრობ, ამ ენაშიც არ ცხოვრობ დაჟე, კაცო. შენ ეს ენაც გინდა დაამახინჯო და იქ კულტურის მინისტრი რო გამოვიდა და იქ ინგლისური რო შეუბერა. პრემიერის რო ყოფილიყავი, კულტურის მინისტრზე მაქვს ლაპარაკი. ანუ ხვდები, კულტურის მინისტრი და იქ ინგლისურად რო გამომიბერა იქ ქართულ პარლამენტში. ხო, ეგრევე დავწერდი, დავწერდი, რომ თქვენ თავისუფალი ხართ თანამდებობიდან. აზი ხარ ეს რო ყოფილიყო დაუშვათ ვიღაცა რა კულტურის მინისტრი ხარ, შენ ხო კულტურა ხარ, ამ ქვეყნის აი აზი ხარ 3000 წლიანი კულტურის მინისტრი ხარ, დღეს გამოდიან ამათი გამპრავებლები და იმას გვიდაო, რა ქვიაო, სამების ეკლესიასო. ბიჭო, რა ვიცი, რაც მე ეკლესიების ვეხმარები ხოლმე იქ დაბლა დიღომში, რა ვიცი, მოდი და განახებთ კა თუ მომეხმა. თავს კი არ ვადებ. ნუ გააფეტიშებთ ხოლმე რა. ძალიან ძაღლით რო დადის ეს ხო ძალიან ჭკვიანი ხარ. კი კაცო. აი გადმოგდის ტვინი, ისეთი ჭკვიანი რომ მილიონერი ვარო კაცო. აბა ეს ფული არა ხა მაგაში უნდა დაეთანხმო ხო მილიონი რო იშოვა, მაგას ჭკუა უნდა ბატონო ვაფშე და. აბა ჩემნაირად კი არა, ზეთი ვერ გავუმისხლი ერთი წელია მანქანაში. მე უყურე რატო გეუბნები? ეს კატეგორია ხალხი ვერ გაიგებს რა უთხრა ზახაროვამ. ზახაროვამ აუწია სატოპკე. შანსი მისცა ხო რაღაცა. რატო იცი? იმან ზახაროვამაც კარგად იცის, რაც კი დაუწია მათ კაცო. ესენი ისეთი სამყაროს წევრები არიან? რას ლაპარაკ ისინი სულ რო უთხრა, მოდი კაცო აფხაზეთს გიბრუნებ მაინც არ ჩამოვლენ. არ იციან მეთქი. არ იციან კაცო, რატო ბიჭო სყიდით რომ ვეუბნები რა. მართლა არ იცი, აი ხო კიდე იმათ მოსწონთ ქართული ცეკვები. ჩვენ რაც ქართული ცეკვები გადმოსცემს, ისე ვცხოვრობთ ქართველები, კაცო, ქართულ ცივილიზაციაში ისე ვცხოვრობთ, კაცო. ძალიან დიდი ინფორმაციაა ჩადებული. რას მეუბნები? მათ პროსტო მოსწონთ. მათ მოსწონთ. იმდენს კი არ იფიქრებენ, რომ შენ რაც მოგწონს იმ სამყაროს მინისტრი ხარ, პარლამენტარი ხარ, კაცო, რაც შენ მოგწონს, კი არ ცხოვრობ იმაში, კაცო. თქვენ წინა გადაცემაში თქვით, რომ ამათ განათლება მიღებული აქვთ ისეთ ადგილებში, სადაც ქართული სული დაკარგული აქვთ საერთოდ ეპშტეინური განათლება და თავისთავად არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ ეს ხალხი ვერ აზროვნებს ქართულად. უყურე, კიდევ ვამბობ, კაცო. ეხლა უკვე მე ისე სხვათა შორის კაი გამახსენე. აი აქედან რო ვთქვი მე პირველად რომ ეპშტეინური სამყარო, ეგ მამუკა მოისმინა ფიფია მოსკოვში. და მაშინ ირანის ის აყავდა აითოლა ხომეინის მთავარი მრჩეველი, სხვათა შორის მამამისი იყო პირადი ექიმი აითოლასი და აითოლა ხომეინთან ერთად გარდაიცვალა. ხო და ეს სიტყვა რო უთხრა იმას რომ ეპშტეინიზმი დაგესხათ თავსო რაღაცა ხო? ემან უთხრა, ე კაი სიტყვაო, ეხლა მაგას გამოვიყენებ და ისეთი აიტაცეს. ბევრი იყენებს კი, უკვე აიტაცეს. სწორია. სოდომიტები აღარ არიან, ეგენი არიან ეპშტეინიზმი. არ ვამტყუნებ. არ ვეუბნები რომ ცუდად გაკეთებ, რაშიც გაიზარდნენ ხალხო, იმდენი მოსთხოვეთ, ამათ თქვენ ნუ მოსთხოვთ, ამათ ნუ მოსთხოვთ, აი შინაგანად პატრიარქი რო დავკარგეთ იმის განცდას, როგორც უბრალო ქართველებმა განვიცადეთ. იმიტომ რომ აი უყურე პატრიარქმა 2013 წელს დააწესა 17 მაისი. ოჯახის სიწმინდის დღე. სიმტკიცის და სიწმინდის დღე. თუ არა და ტალახაძე არის მოწმე. თუ არა და ყაველაშვილია მოწმე, ხა ვერ დაუკარგავ მიშა ჩვენთან ერთად იყო ხოლმე. ქალბატონთან ერთად. აი რო დასცინოდნენ რა. მართლა კაი ქალბატონია, ძალიან მიყვარს ეგ ოჯახი საერთოდ. უყურე რა. 2013-დან 2023 წლამდე ტელეიმედი რა პრემიერებიც არ იყვნენ, რა ხელისუფლების მინისტრებიც არ იყვნენ, სულ იყო გადაცემები პატრიარქის საწინააღმდეგო, მე არ გეუბნები სოდომიტურ ტელევიზიურ იმ რა ქვია, აი ეს TV პირველები და ეს მამაძაღლებზე. მე გეუბნები პროხელისუფლო ტელევიზიებზე. გადაცემები იყო ანტიქრისტიანული, ანტიპატრიარქული და ესე იგიო საწყალ პიდარასტებსო დღე წაართვა პატრიარქმაო. ეს საზიზღარი პატრიარქიო. საწყალსო, ესე იგი რა გინდათო ერთი დღე ქონდათ ამ პიდარებსო და ისათ წაართვა პატრიარქმაო. ამას სიუჟეტებს უძღვნიდნენ ხალხო. 2023 წლამდე ფეხი ვერ მოვადგმევინე რომ ამ 17 მაისს კაცო. ეგენი რომ შინაგანად ქრისტიანები და პატრიარქის მოსიყვარულენი ყოფილიყვნენ. ამდენი წლები რომ ერთხელ ვერ მოხვედი კაცო იქა. პატრიარქის დაწესებულ ოჯახის სიმტკიცეზე, სიწმინდის დღეზე როგორ ვერ მოაღწიე იქამდე კაცო? რატო დამცინოდი მაშინ? აი ეს ლიბერალურ მხარეზე მაქვს ლაპარაკი, თორე ეხლა დიმიტრი სამხარაძე და ესენი ვიცი მე ვინც არიან იქ ტრადიციული სამყაროს წევრები. მე ამათ კი არ იციან, კარგად იციან ვიზეც ვლაპარაკობ, წილოსნები და მამაძაღლებზე, კაცო. დასცინოდნენ ამ და თქვენ რა გინდათ, თქვათ რომ ორ წელიწადში ასე ესე წკაპ გააკეთეს ტვინში და გახდნენ უცბად ქრისტიანები? პატრიარქის მოსიყვარულე, ბიჭო, რავი, პატრიარქმა იტირა, ეს კანონი არ მიიღოთო, ანტიდისკრიმინაციულიო. გემუდარათ, კაცო. ბიჭო, სიკვდილის წინ მაინც, სიკვდილის მერე მაინც შეუსრულეთ. მიწები არ გაყიდოთო, კაცო, იმას კი არ უთქვია სასოფლო და ის გაყიდეთო, კაცო, ან სამშენებლო ქართული მიწა არ გაყიდოთო, კაცო. ანუ გამოდის რომ მთავრობა ანგარიშს არ უწევდა საპატრიარქოს, ხო ესე გამოდის? ერთხელ მითხარით მაშინ, ერთხელ მითხარით საპატრიარქოს ერთხელ მაინც, ხო შეიძლება თქვა, აი პატრიარქმა თქვა და ჩვენც მის მოწოდებას დავემორჩილოთ. ერთხელ შეგიძლიათ ერთი, აი ამდენი ხნის განმავლობაში ერთხელ. პლანი შემომიგდეს რაღაცა, სანამ არ გაიგიჟი, სანამ არ გამოვარდეს საღდოლოება ქუჩაში კაცო. სანამ მიტინგები და რაღაც ჯანდაბები არ დაიწყო და მეც იქ ვიყავი სხვათა შორის, როგორია, პარტიის ოფისიდან გავმოდი მიტინგზე. ამ ანტინარკოტიკის წინააღმდეგ. ერთი მითხარით ხო შეგიძლიათ თქვათ, აი თქვათ რომ აი ჩვენ ამდენი ხნის განმავლობაში ჩვენ პატრიარქს შეუსრულეთ ეს. ერთი სანატორიუმი ქონდა ამ საწყალ პატრიარქს. აი რა გვინდა? თუ შენ ეს გჭირდება, სტავა ეს რა ნაგრომნა. სწორედ ამიტომ არ შეუწიე ხმა. უყურე რა. კიდე ერთხელ ვიმეორებ. იმ საპატრიარქოს რო ბავშვები წავართვით ამ ხელისუფლების პერიოდში. ახალციხეში სხვათა შორის აბულაძე ყოფილა. კი, აბულაძე. მეუფე სპირიდონი. ვიცნობ პირადად ძალიან ბრწყინვალე ადამიანი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ფულის მეტი რა გაქვთ? ხო ამბობთ კაცო რომ ახლა ჩვენ პატრიარქი და ცემლები და კადრები და მთელი ამბები ხო რაღაცა. საქმით მანახეთ კაცო. ააშენეთ ეგეთი სანატორიუმი იქ და დააბრუნეთ ის ბავშვები, კი არა, სხვა ბავშვები უპატრონო გააზნევინეთ ეკლესიას. დააბრუნეთ ეკლესია იმაში სკოლებში. მაშინ სახელმწიფო ფაქტიურად არც დაუდგა გვერდში და არა. კი არ დაუდგა, გენახათ იმაზე ზაბორზე რეებს აკეთებდნენ კაცო. არა და ნამდვილად ვიცი შიდა სამზარეულო რაც ხდებოდა იმ ბავშვთა სახლში და ვიცი რომ არაფერი ესეთი არ იყო რაც რა სიგიჟეა კაცო. ამიტომ უკვე ერთადერთი ეხლა გითხრათ რომ რაღაცა პრემიერში გუშინაც უსმენდი, რაღაცა დავიჭირე. მოდი მე არ მიყვარს ვიღაცაზე ეხლა ის რომ კაი მე გული მატკინეს რა, ისეთი მატკინეს რომ დღეს შვილიშვილთან უნდა ვიყო და აქა ვარ. მდინარაძის გადამკიდე რა, მაგრამ არა უშავს. ალბათ ღმერთის ნება იყო ესაც. მაგრამ გუშინ რაც მე მოусმინე პრემიერის იმას, არ დაუკარგო და შენი ხო არ დაუკარგოთ. ვხედავ რომ მოწადინებულია ყოველ შემთხვევაში პრემიერი. სხვა არ მინახია. არც ერთი მინისტრი არ მინახია, არც ერთი პარლამენტარი არ მინახია, რომ სიძულვილის დახშობაზე, სიძულვილის გადაფარვაზე, მე არ მინახია ჯერ. ყველა ისევ რაღაცა ის ინციდენტი რომ მოხდა. აი ეკლესიაში რაღაცა ხომასურიძემ რაღაცა დაუყვირა, ხო რაღაცა. უყურე მანდაც უყურე მე რომ პრემიერიც ყოფილიყავი, მივიდოდი. კი. რატო იცი ეს ხო არ იყო ეპშტეინის წარმომადგენელი და გუნდი და ეკლესიაში ეპშტეინელები არ დადიან. პატრიარქი რომ მოკვდა მაშინ არ მოვიდნენ, კაცო, ეგენი ისე არ დადიან, ისე ზურთ ეკლესია. მე მივიდოდი. ბიჭო ეს ვინ არის თო? ხო მე მივიდოდი. უყურე აი ამ სიტუაციას საჩემოდ გამოვატრიალებდი. კარგად გააკეთა, ცუდად გააკეთა, პროვოკაცია იყო. ამაზე კი არ გეუნებით. როგორი პასუხი გასცეს? გამოვა და ეს სოდომიტი ტელევიზიები და მაგასო 80,000 ფული გადაუხადეთო. მიშამ რო თვალი ამოთხარაო და ახლაო რუსთაველზე ხალხი რო არისო? იქ დადისო. ბიჭო, რო არ ვიცნობდე. ანუ ესე გაეცით პასუხი? ასე გინდათ დაძლიოთ ეს სიძულვილი, კაცო? ბიჭო, რა ვიცი, მიდი. ხო ხედავ რომ ხო გაიგე ვინც არის. მიდი, ან მიაგზავნე ვიღაცა. პირიქით უთხარი რომ აუხსენე სიტუაცია. ან ტიპი რასა ეხლა ვიცი მაგ ირაკლის და ხომასურიძეს უნდა ეთქვა რა, იცი რომ ეს კოჰაბიტაცია დამთავრდესო რა, ეს რუსთაველზე რო ამის თქმა უნდა და ვიცი ეხლა ვილაპარაკე რა. ბევრმა დაწერა მანდ მაგ დროს მაგის დრო იყო, მაგრამ ბევრმა ისიც დაწერა, რომ პირიქით ეს მომენტი იყო, რომ შერიგე ერთმანეთის. ლალი, არის ეხლა არის კატეგორია ხალხი, რომლის ემოცია ესეთია. ყველას ნუ მოსთხოვ აკადემიურობას. რა აი მე ხედავ რა ხანდახან შეიძლება ისეთ რაღაცა წამომცდეს სიგიჟე, ხო აქ შეიძლება მოვიდეს აი ეხლა კვარაცხელია რო იყო ვალერი აქციო, სტუმრად, ხო აკადემიურად ლაპარაკობს ბატონი ფრიდონი რა, მე ესე არ შემილია, ხო ყველას თავისი ინდივიდი გვაქვს. მაგრამ შენ რო პრემიერი ხარ, ყველას პრემიერი ხარ, ქართველის მეთქი, რუსთაველზე დადიან არა კაცო, ეგენი მტრები არიან კაცო, გაჩერე. ყველას პრემიერი ხარ. ესე ამ კამანდას კი ნუ გასცემ რომ ეს ინფორმაცია შეაგდეთ, რომ ნაცებთან რა ის თანამშრომლობა ირაკლი ხომასურიძის მასწავლი რა ის მაგ თვალი ამოთხა ხო, მაგრამ უყურე, ანუ ესაც კი არ ვაკრიტიკებ, ესაც შეცდომა, ამ მიდგომასაც უნდა ესეთი მიდგომებიც უნდა დავამთავროთ რა. აი ესეთი, იმიტომ რომ მერე იმ ირაკლის თავის მომხრეები გვერდში დაუდგენ, უფრო დიდი აგრესია გამოიწვია. ხო, პირიქით პრემიერი ხარ, მიდი, აუხსენე, ნუ გონია რომ შენ ვიღაცისზე მეტი ხარ, ან ვიღაცისზე ნაკლები ხარ. ამიტომ თუ ეს და შენ მხრიდან იქნებოდა ეს რა იცი? აი იმინა როგორ დავინახავდი იცი? მე აი ავდგებოდი ვეტყოდი ბრავო ირაკლი. იმიტომ რომ პატრონი დაგვანახე რა. შენ ყველას პატრონი რო ხარ. კაი, თუნდაც იმისი საერთოდ არ ამოიღეს, საერთოდ რეაქცია ნული ქონდათ. ხო, მაგრამ იქ შეიძლება იქ სწორი იყო რომ რეაქცია არ ქონდა, მაგრამ იმის მერე ნახე. ამ კამანდას კი ნუ მისცემ რომ გააშავეთ. ხო. რა არის ეს? მე რა არის ეხლა ეს? აი ამას ვქვი პატარა კაცობა. კი. აი რა ვიცი, ტეხავს. პროსტო ტეხავს რა ეგეთ საქციელები. ეს დრო გავიარეთ, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა არ გვინდა კაცო, შეიძლება სულ არ მომწონდე, მაგრამ ბიჭო სიტუაციური მოკავშირე ხო მაინც ვარ. იმაში ხო ვთანხმდებით კაცო, რომ ჩამოიშალა უსაფრთხოება ყველანაირ, ერთი არაბების იმედი ქონდა და აწყლებს. მგონი რაკეთა ვარ ჩვენ რომ დავეხმაროთ ეხლა არაბებს კაცო. რა იცი ისინი ამშენებლები არიან კაცო, აქ დაეშალათ ქვეყანა კაცო. უბრალოდ არაფერი არ ხდება, ხო ხედავთ საჩვენოდ? ხო და ამიტომ ხო ხედავ ეს დრო მოდის მეთქი და არ არის მაგის დრო მეთქი, ხვდები? არ არის ამ გორდოლ ამ ესეთი პოლიტიკოსების გამოყვანა, რომ ესეთ სიგიჟეებს ლაპარაკობენ, ეს დრო საშიშია მეთქი კაცო. მართლა საშიშია გეუბნებით ხალხო. წეღან თქვენ ახსენეთ მამუკა ფიფია. დიახ. რა როლს თამაშობს ამ ორი ქვეყნის თანამეგობრობაში? მე გეტყვით ეხლა თქვენ მამუკა ფიფიაზე. იმიტომ რომ ხშირად ვახსენებთ ხოლმე მამუკა ფიფიას, ვიცით. აქ რო ატყდა ერთი ამბავი, აი მე გეტყვით. აქ რო ატყდა ერთი ამბავი. ეხლა არ ვიცი ეხლა მამუკა თუ გინდა შენი ნიშნა მომცეს, მაგრამ არა უჭირს. გავიტან. ირანის ელჩმა რო გააკეთა განცხადება, გახსოვთ რომ ჩვენ საქართველოში ამერიკის იმას არ დავბომბავთო საელჩოსო. კი. ამით ხო ქართველი ხალხი დაწყნარდა რომ აქ, ანუ ოპოზიცია გამოთქვა ხო ირანმა? კი. იცი ვისი დამსახურებაა ეგ? ამათმა რომ მიიწერეს? აი მამუკა ფიფიას. ისით რომ რამდენი ცხინვალში დაკავებული პატიმარი იყო თუ უკანონო პატიმარი იყო თუ რაღაცა თან ეს მამაძაღლები კაცო რო გამოუშვებდნენ ხოლმე გამოაშვებინებდა მამუკა თავისი გავლენებით იმით ხო ხომ მიდიოდნენ ეს ჩვენი ეფშტენიური ტელევიზიები. ეს რო ლაპარაკებდა და ეს ბიჭი როგორც დაიწყებდა ეს გამოშვებული ლაპარაკს რომ მე მინდა მადლობა გადავუხადო მოსკოვში მცხოვრებ მამუკა ფიფიას და წკაპ! ეს ჩაჭრილი იყო. გეკითხები რატო? ცუდი გააკეთა, რაც შენმა პატრონებმა ვერ გააკეთეს. გააკეთა ამ კაცმა ბიჭო, კაი გააკეთა, ცუდი ხო არ გააკეთა. მადლობის თქმა რა არის კაცო? მაგრამ უყურე იმდენად მიუღებელია ფიფია, ფიფია არის ტრადიციული სამყაროს წარმომადგენელი. ყოველ იდეოლოგიურად და ფსიქოლოგიურად არის ამათი ეპშტეინელების მტერი, პირდაპირ გაგებით. პირდაპირ გაგებით არის მტერი, მაგრამ არის ისინი არ ღებულობენ მამუკა ფიფიას დახმარებას და ისე კარგად ღებულობენ ლალი, მაგრამ არ ამჟღავნებენ. ესე იგი, ეს გახსოვს ეს სოდომის ქალს რო გაუჩალიჩეთ. აი ეს ვალან და ლექსუსმა ეს რო ჩავწერეთ რა, ვითომ და ეს უჩა ნანუაშვილი როა კიდე. ხო. ეს დებილი მართლა გაიქცა ამერიკაში კასპაროვთან. უი, ხო, სატელეფონო ეს რო იყო და მართლა რო ძალიან კარგად გაუშვეს ეგ კადრები, მაგრამ იქ კი არა თქვის ვისი გაკეთებულია. ვინ იყო სულის ჩამდგმელი ამის? ის კი არა თქვის, იქ მეც ვიყავი, კაცო, იქ რესტორანში მეც ვიჯექი, მაგი რო ხდებოდა მოსკოვში და მამუკას რესტორანში ხდებოდა. მამუკას რესტორანში ხდება, იქ სენატორები იყვნენ, იკრიბებიან თუ ვიღაცეები, რომ იმდენი იმხელა რამეები კეთდება. აბა? მაგრამ ამათთვის ეს იმდენად მიუღებელია, რომ ნუ ახლა რატო ახლა, ნუ სხვადასხვა სამყაროს წარმომადგენლები. უბედურება რა არის მაგათი? რომ ჩემმა სამყარომ უკვე ვერხი აიღო, მთელ მსოფლიოში აიღო ვერხი, კაცო. დღეს თუ ვინმე არ დაიჯერება, ეს არის ამერიკელების. ესენი ხვდებიან, იმიტომ რომ სამ დღეში გაიქცნენ, კაცო. ნამდვილ სახეს ნელ-ნელა ყველა ამიტომ თემა რა არის? ამათ უნდათ, არ უნდათ. რაღაცას აქ ბჟუტურობენ, რაღაცას იქ, რაღაცას სიგიჟეებს აკეთებენ. ამათ არ უშველის. რო ვეუბნებოდი, ვერ გიშველით, ვერც დაჭერები, ვერც ფასების რაღაცა სიგიჟეები, ვერც უნივერსიტეტების რაღაცა ის რაღაცები რო გააკეთეს, ვერ გადაფარავთ მეთქი რო ვეუბნები ამ პროცესს. ეს პროცესი მაშინ ვეუბნებოდი მოდის, ეხლა მოვიდა უკვე კაცო. აგერ არის აქ არის. თქვენზე აღარ არის მეთქი, ქართველზე აღარ არის დამოკიდებული საქართველოს უსაფრთხოება. არც ერთ დაჟე ბიძინა ივანიშვილზეც აღარაა დამოკიდებული საქართველოს უსაფრთხოება. ისეთ დღეში ეს ქვეყანა. სიმართლე გაინტერესებთ თუ გინდა. რაც არ უნდა თქვენ კიდე გეუბნებით ქართველებო, არ გინდოდეთ ომში ჩართვა, თუ იმათმა თქვენმა პატრონებმა მოინდომეს, ისე ბრწყინვალედ ჩაერთობით, როგორც დაგიბარებიათ რა. მერე თქვენ წადით და ამტკიცეთ, რომ არა, ეს ჩვენ არ ვიყავით, ეს პროვოკაცია იყო. უყურებ ლალი. დრონი იცი რა არის? ხო იცი დრონი, დრონის აწყობას უნდა 6 საათი. საერთოდ გაშვებას და მერე იქიდან რომ წახვიდე, არის სულ უნდა 10 წუთი. დონბასშიდან ვიცი მეთქი, კაცო, ჩემი თვალით დამაგ ნახე, სულ არის 6 ვოლტი გასაკეთებელი დაშვილ პოზიციაში როა. სამი აქედან, სამი იქიდან რა, ეს უჭერ წავიდა, გაფრინდა, დაჯექი და გარბიხარ მე, რომ იქ ატვეტი არ მოგივიდეს. წამოვიდა მაგ, აი ეგ რუსთაველზე რო არიან, კაცო. აი ეს მტრები აი რო ნატრულობენ რომ მაგათი წყალი გადმოგვეწყასო, ირანის წყალიო, ირანის წყალიო. ხო? ხო? სულ არ ჭირდება არაფერი ამას და ერთის აფრენა უნდა და ვიღაცა ლონდონში იჯდება ან ისრაელში ზის და ის იქიდან მართავს მერე კაცო. წადი შენ მერე ამტკიცე მე არ ვიყავიო. მეც ვიცი რომ შენ არ იყავი, მაგრამ მე მინდა რომ შენ იყო კაცო. ესეა ჩაფიქრებული. თავისუფლად შეუძლიათ ახლა. ლალი რატო იცი უპატრონო ქვეყანა ხარ? რატო იცი შენ აი არჩილ გორდოლაძის იმედზე ხარ, კაცო, შენ იმ ოკუპანტები გავიდნენ. ოკუპანტები, ხო და აი განახებენ მერე. იცით სასაცილო კიდევ რა არის? ქვეყნის გაერთიანება კი არა, თვითონ იქ გუნდი, თავისი გუნდი ვერ გაერთიანებულან და ერთმანეთს მტრობენ. აგერა ფაქტი. აი ხო, ერთმანეთს მტრობენ, ერთმანეთს ჭამენ, ერთმანეთის მოწინააღმდეგეები არიან და ეხლა ქვეყნის საქმეებს როგორ მოაგვარებენ და როგორ კიდე აგერა ვარ ფაქტი. რა ვარ ეხლა მამუკა მდინარეს ლობიოში ჩაუყავი ხელი თუ რა? პროსტო ვერ იტანენ ერთმანეთს და ადგენ ჩემზე იძიე შური რა. თუ რა ეხლა თუ იმდენი გავლენა რა აქვს კალაძეს ან ყაველაშვილს თუნდაც კაცო. რომ ეხლა კაი ბიჭო ჩვენი პატარა ბოლო-ბოლო კაცო. და დიდი ღვაწლი მიუძღვის ამ ოცნების იმაში. მაგრამ კაი როგორც არის. კაი მე ვიღაცა იტყვია რომ აი აწუწუნდაო კაცო არ მინდა უკვე. არა, აწუწუნება რა შუაშია, ახლა სიმართლე უნდა ითქვას, იმიტომ რომ არ შეიძლება თვითონ თუ მთავრობის წევრები ერთმანეთში ვერ ლაგდებიან და ერთმანეთში ომი აქვთ, ქვეყანა როგორ უნდა ჩავაბაროთ? რანაირად ჩაბარებული არა აქვს. და ხო, ნუ ჩაბარებული აქვთ ფაქტიურად ჩვენი ნების გარეშე, ჩვენ ვინ გვისმენს და ვინ სად არდებს ჩვენი აზრი. ლალი, ბოლო გადაცემიდან დღემდე სიტუაცია ჩვენ რეგიონში გაუარესდა თუ გაჯასახდა? რა ვიცი, თუ გაუარესდა. ხო, უკეთესობა ჯერ სადა ხართ? ჯერ სად ჯერ სად ვართ? ჯერ კიდევ არ ვიცით როგორ დაიძაბება ის ირან-ისრაელის ომი და რა წავა და როგორ წავა კიდე არ. უყურეთ, რო ვთქვი აქა რო ეხლა რო ვთქვი რომ ვისიც არ დაიჯერება დღეს კაცობრიობაში ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების. მოლაპარაკებები გვაქვს, მოლაპარაკებები ირანთან და აბა სო ომი და აგერ გუშინ გაქანებული ომია. მარტივად გეუბნებით ხალხო. უკვე დაიწყეს ატომური ელექტროსადგურების დაბომბვა. რაღაცა ესენი გიჟები არიან, რომ ესენი გიჟები არიან აქა. ა ვაფშე არ ფიქრობ, აი ესენი კიდე იქ ეპშტეინში არიან ჩარჩენილები, რომ შეიძლება ისეთი არ ვიცი რა, ღმერთმა დაიფარო, მაგრამ არავინ არ ვიცით კაცო. პრაქტიკულად სპარსეთის ყურედან 23 სამხედრო ქვედანაყოფი გაიყვანა ამერიკელებმა. ერაყიდან გავიდა, ერაყი ჩაერთო ვაფშე ომში. ბიჭო, რაღან ესენი გაიყვანეს? ანუ ძალა, რომელსაც ვისაც ეგონა რომ ეს სპარსეთის ყურე დაცული იყო, გავიდა კაცო. ეს ეუბნება ეს ირანის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებაა. თუ მშვიდობა გინდათ, ეს არის ერთადერთი რამე. დატოვეთ ახლო აღმოსავლეთი. მარტო სამხედროებით კი არ დატოვეთო, კაცო. თქვენი ბიზნესიანად დატოვეთო, კაცო. ხო და ეს ხო აი წარმოგიდგენიათ, ამას აღარ დავთმობ, რატო იცი? ნუ ყველა მიხვდა რომ, всё, ირანს ვეღარ წააქცევენ. მე აი ეხლა გავიდა, გუშინ გავიდა ჩემი გადაცემა რუს იმ ექსპერტთან. წარმოუდგენელია, თუ ატომს ესვრიან. თუ ატომი ესროლეს, რავი, ეხლა მერე აღარც ოკუპანტი შეგვიძლია დაუძახო და აი ეს ქვეყანაც ამ ქვეყანაში აღარ იქნება სიტუაცია ისეთი, რომ საცხოვრებლად მისაღები იყოს. ამიტომ არავინ არ იცით ხვალ რა მოხდება. ხარ მიტოვებული, დაგდებული ქვეყანა, პატრონი არ ყავს, შენზე არ არის დამოკიდებული ამ ქვეყნის უსაფრთხოება, ვაფშე არ არის შენზე დამოკიდებული, აი საერთოდ არ არის, იმიტომ რომ არც მაგის აღჭურვილობა გაქვს, არც მაგის შეიარაღება არა გაქვს, არც მაგის მომზადებული კადრი არა ყავს, როგორ ამიტომ და ხარ მიტოვებული. ერთადერთი რასაც ეხლა აკავებს სიტუაციას, ეს არის რომ ჩემ სახლიდან 36 კილომეტრში რუსეთის ჯარი დგას, კაცო. ერთადერთი რასაც სიტუაციას დღეს საქართველოში იჭერს, ნუ იტყუებთ თავს, მეთქი ამ ხალხს არც ვეუბნები, კაცო. რატო ვიტყუებთ თავს? თორე განახებდნენ თქვენ აქ როგორ უნდა, კაცო. კასპიის ზღვა რო დაბომბა ლალი ისრაელმა, იქიდან დათვმა ისეთი დაიღრიალა, რომ ისრაელმა ესე აიღეს ლაპები, ესე უცბად აწიეს თათები. იმიტომ რომ იმან უთხრა, ეს ჩემი გავლენის სფეროაო, კაცო. კი არ შეეკითხა აზერბაიჯანელებს, სომხებს, ქართველებს. არც არასდროს არ შეეკითხება, კაცო. მეორედ აღარ მოხდებაო. ანუ ხვდებით რას გეუნებით მეთქი, ამის გააზრება არ უნდათ, კაცო. ესენი იქ იქ არიან. გაიწვიოსო ისო. ჩადი შე მამაძაღლო, იქნება და ჯერ არ იქნება და რა თემა ხო რა იქნება რას გეუბნება რა მინდა ყველაფერი ვთქვა მის დედა. რა დათმობაზე მოდიან? აი ესეა ჩემო ლალი. დღეს დავამთავროთ ჩვენი გადაცემა. ძალიან გაგვიგრძელდა. ძალიან ცუდ ნოტაზე, მართალია, მაგრამ გამობრაზ არ და რაც არის რეალობა. ლალი, მართლა მინდოდა რა მოსულიყავი და რაღაც ესენი გზაში არ დამაწიეს ბიჭო ეს გაცხადებები კაცო. მეთქი ჭკუაზე მოვიდნენ, რაღაცა მოზომილი დაიწყებენ ლაპარაკს. მეც მეთქი ნელ-ნელა აი შევეხიდები რა, რომ აი მოდი რა იქ პატრიარქთან დაკავშირებით მოდი რა. არა კაცო, რა ესე გადამასხეს ცივი წყალი ყველას ესე რა. გამოდის. დაგემშვიდობებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მომავალ შეხვედრამდე. ჯერჯერობით ყველაფერი კარგად არ იქნება. დილით რად გიყვარს დოროლას თქვენა ვის ეგებებინე თავი მასწავლე შენი ლამაზი ენა რა დახარ გაუბედავი. გახვება მაშინ ფრთამალი ქარის ქროლასა მზეო ამოდი ამოდი მზეო ნუ ეფარები გორასა. ლექსი თითო ოროლაო მეც მასწავლე დოროლაო მეც შენ ზავითკენ და დავდივარ. მე ყველაფერი გავაკეთე სამშობლოსთვის. ახლა თქვენი ჯერია ჩემო ქართველებო. ეჰეი მამულიშვილნო.